მოგესალმებით, ეს გაკვეთილი ისევ დაეთმობა ხაზოვან სტრუქტურას, რადგან ხაზებით შექმნა ობიექტების ერთ-ერთი მთავარი მიმართულებაა მოდელირებაში. ამ ყველაფრის მეშვეობით ჩვენ უკვე სრულყოფილად გვეცოდინება ყველა ის ფუნქცია და ხელსაწყო. და მოდით ახლა შევქნათ ჭიქის მოდელი. ამისთვის გამოვყავ ქვედა ნაწილს. გადავიდეთ წინახედში, ასევე გავაქტიუროთ ბადე. ამ ერთ კვადრატში შევქნათ 10 სანტიმეტრის ჭიქა. გავაქტიუროთ ლაინი და გამოვიყვანოთ ნახაზი ჭიქის, სადაც იქნება მხოლოდ ნახევარი. ეს დავაფიქსირებ. ეს იქნება ქვედა ნაწილი, ანუ ხელის მოსაკიდე. აქვე გადავდივართ ზედა ნაწილზე. როგორც გარეთ მხარე შევქმნით, ასევე იგივეს გავიმეორებთ შიგნითაც, ესე დავაფიქსირებთ. ქვემოთ ჩამოსვეს მაგივრად, აი აქ დავამთავრებთ. თავარია ეს ორი წერტილი. ეს ორი წერტილი უსწორდებოდეს ერთმანეთს. აქ გამოვიყენებ სნეპის ფუნქციას. მქონდეს ვერტექსები აქტიურებული. მოდით ოდნავ შევასწოროთ ეს ყველაფერი. ზოგი ადგილი დავამრგვალოთ ფილეთის მეშვეობით. მაგალითად ეს ადგილი, ეს. აქ ორივეს ერთად დავამრგვალებ. ასევე აი ზედა ნაწილიც მოვამრგვალოთ. როგორც უყურებთ, მივიღეთ აი ესეთი ნახაზი. ახლა საჭირო მივცეთ ფორმა. შევიდეთ მოდიფიკატორ ლისტში და ვიპოვოთ ელის მეშვეობით layers მოდიფიკატორი. როდესაც გავაქტიურებთ, მივიღებთ აი ესეთ ფორმას. როგორც უყურებთ, საერთოდ შეესაბამება რეალობას. ჭიქას საერთოდ არ აგავს, აქვე საჭიროა შევცვალოთ პარამეტრები. მოდით მე თქვენ გასწავლით ერთ და ძირითად პარამეტრს. თუ მიხვდებით მისი მუშაობის პრინციპს, უკვე ადვილია აი ამ layers მოდიფიკატორის მართვა. layers მოდიფიკატორს გააჩნია ღერძი. აი თუ დავაკვირდებით შუაში, აი შავი ხაზი არის მისი ღერძი. მისი გააქტიურება ხდება აი ამ ადგილას, ის არის, უნდა გავხსნათ X-ი. დავაკლიკოთ და გააქტიურდება ეს ჩვენი ღერძი. ახლა საჭირო გადავადგილოთ. ჩემ შემთხვევაში მე გავწევ X მიმართულებაზე. აი როგორც უყურებთ, უკვე ვიღებთ ჭიქის ფორმას. უბრალოდ ღერძის გადანაცვლებით ჩვენ გამოვიყვანეთ ძირითადი ფორმა ჩვენი ჭიქის. მოდით ახლა შევხედოთ თუ სისტემურად როგორ მუშაობს ჩვენი layers მოდიფიკატორი. უბრალოდ გავთიშავ, გამორთავ. ეს არის layers მოდიფიკატორის ღერძი. თავიდან იყო აი ამ ადგილას შექმნილი, ამიტომაც გამოიყურებოდა აი ეს მდგომარეობაში, რადგან პოლიგონების შექმნა ხდება აი ამ ჩვენი ღერძის გარშემო. ამიტომ საჭიროა იყოს მოშორებით აი ამ ხაზოვანი სტრუქტურისგან ეს ღერძი და როდესაც უკვე ვაქტიურებთ layers მოდიფიკატორს, უკვე ემსგავსება რეალურ მოდელს. რაც შეეხება შექმნის პრინციპს, 360 გრადუსზე იკვრება ერთი მთლიანი, მაგალითად თუ გვეწერება 1, აი დავინახავთ, რომ ჩვენს ხაზოვან სტრუქტურას დაემატა 1 გრადუსი და თუ მოუმატებთ, ხედავთ, რომ როგორ იქნება აი ჩვენი ღერძის გარშემო ჩვენი მოდელი. აი 360 გრადუსზე უკვე გახდება ერთი მთლიანი. თუ მაგალითად აი ეს ჩვენი ღერძი გადაკვეთავს აი ამ ხაზოვან სტრუქტურას, ამ შემთხვევაში უკვე ობიექტს ემატება აი ეს სიშავე. თქვენ შემთხვევაში საერთოდ შეიძლება აი ესე გამოიყურებოდეს. ეს იმას ნიშნავს, რომ პოლიგონების უკანა მხარე არის წინ და საჭიროებს შეცვლას, ანუ შებრუნებას. ამას ემსახურება ფლიპი. ის დაკლიკების შემთხვევაში წინა მხარე გადმოდის თავის ადგილას, ხოლო უკანა შებრუნდება. ამას უნდა მივაქციოთ ყურადღება. თუ მაგალითად რომელიმე ადგილას ისევ დაგვიტოვა ეს სიშავე, ეს უკვე ნიშნავს, რომ აი ეს ღერძი უკვე კვეთავს აი ჩვენი ხაზოვანი სტრუქტურის ნაწილს, ანუ გადმოსულია ოდნავ
მარცხნივ. უნდა მოვაშოროთ. დავინახავთ, რომ უკვე ის სიშავი გაქრა. ეს რა თქმა უნდა, როდესაც აი ესე დავტოვებთ, ეს რენდერზე აისახება ეს ყველაფერი და გამოჩნდება ესე შავად, ამიტომ ამას უნდა მივაქციოთ ყურადღება. აი ესე უნდა გავწიოთ. ასევე კიდევ ერთი ფაქტორი, ასე უნდა მივაქციოთ ყურადღება, ეს არის ღერძის სწორ მიმართულებაზე გადაადგილება. თუ მაგალითად გადავადგილებთ Y მიმართულებაზე, როგორც უყურებთ, როგორი სპირალივით გახდა აი ეს ჩვენი პოლიგონები. ამიტომ უნდა მივაქციოთ, რომ ჩვენი ხაზოვანის მოპირდაპირე მხარეს უნდა იყოს მოთავსებული ეს ჩვენი ღერძი და არა მაგალითად აი ამ ადგილას. ამ შემთხვევაში უკვე რადიკალურად იცვლება მთელი სტრუქტურა პოლიგონების. მოდით ახლა მე დავაბრუნებ და დავტოვოთ აი ესეთ მდგომარეობას. აი ეს არის ის ძირითადი, რასაც ემსახურება ჩვენი ლეის მოდიფიკატორი. აქ არის სეგმენტების რაოდენობა 34, მოდი ჩავწეროთ 16, ანუ მოვაკლოთ რაოდენობა. ოდნავ კიდე შევამციროთ. თუ მაგალითად კონკრეტულად რომელიმე ადგილი არ მოგწონს, შეგვიძლია ესე დავუბრუნდეთ ხაზოვან სტრუქტურას. მოვნიშნოთ მაგალითად აი ეს წერტილები და დავაჭიროთ აი ამ სიმბოლოს, რისი მეშვეობითაც ჩვენ თან დავინახავთ მოცულობაში როგორ იქნება, თან კიდე შევცვლით ხაზოვან სტრუქტურას. აი ესეთი კარგი საშუალება გააჩნია ჩვენს პროგრამას, რო გვაძლევს იმის საშუალებას, რომ თან შევცვალოთ და თან კიდევ შევხედოთ რა გამოგვდის. აი ესე შეგვიძლია დავაფიქსიროთ. მოდით ახლა შევქმნათ კიდევ დამატებითი ობიექტები. ამისთვის დავაკოპირებ ჩვენს ჭიქის ნახატს. იქიდან გამომდინარე, რომ ლეის მოდიფიკატორის პარამეტრები შეცვლილი გვაქვს. აღარ დაგჭირდება თავიდან ამ ყველაფრის გასწორება. უბრალოდ ახლა შევცვალოთ ხაზოვანი სტრუქტურა. აი ამ შიდა ნაწილს დავშლი. აი მას გადმოვიტან აი ამ ადგილას. მაქსიმალურად მივიღოთ თეფშის ფორმა. აი მასაც ოდნავ გავადიდებ. ასევე მოვნიშნოთ ყველა და გადავიყვანოთ კორნერზე, რადგან სწორი წერტილების მართვა ბევრად მარტივია. შემდეგ ხდება ხოლმე უკვე მისი დამრგვალება. მოდით შევხედოთ რა გამოგვივიდა. როგორც უყურებთ, მივიღეთ აი ესეთი ფორმის თეფში. ქვევით მთელი აღიქმება ჩვენი პოლიგონების, ხოლო ზევით არის შავად, რადგან აქ არის სიცარიელი ჩვენ ხაზოვანი სტრუქტურა არ დაგვიმატებია. ამიტომ შევქმნათ შიდა ხაზები create line-ის მეშვეობით. მე აი ესე ჩავამატებ კიდევ რამოდენიმე ხაზს. აი ეს დავაფიქსიროთ, ესენი არ უნდა შეერთდეს, რადგან ლეის მოდიფიკატორი თვითონ ქმნის დამატებით პოლიგონებს, ვაერთებთ მხოლოდ აი ამ წერტილებს. მივიტანოთ ერთმანეთთან ახლოს და ვერდით შევაერთოთ. ეხლა უკვე შეგვიძლია ეს ყველაფერი დავამრგვალოთ. მაგალითად მოვნიშნოთ მხოლოდ ეს, ფილეთის მეშვეობით გავყოფ. ასევე ამ ადგილზეც იგივეს მოვახდე. აქაც შეგვიძლია მივცეთ სიმრგვალე. მოდით ახლა შევხედოთ რა გამოგვივიდა. აი როგორც უყურებთ, ორივე მხარეს უკვე აღიქმება ის სწორი პოლიგონები, რომელიც გვაძლევს ფერს. უბრალოდ აი გვაქვს სიცარიელი, ამისთვის ჩვენი ღერძი მივიტანოთ უფრო ახლოს. მაქსიმალურად ხაზოვან სტრუქტურასთან დავსვათ. აი როგორც უყურებთ, ესეც მოდით. აი ეს ზედა ხაზი გავუსწოროთ აი ამ წერტილს. აქ გამოვიყენოთ snap-ის ფუნქცია. აი ესე მივიღეთ თეფშის მოდელი. ასევე ჩავამატოთ სეგმენტები 34 ჩავუწეროთ. მეც სიმრგვალეს მივიღებთ. აი ესე მარტივად გამოვიყვანეთ თეფშის ფორმა ჭიქისგან. მოდით ახლა მე ამას დავაკოპირებ. აი როგორც უყურებთ, გააქტიურებული მქონდა ჩვენი ლეის მოდიფიკატორის ღერძი, უნდა გამოვართოთ ხოლმე. აი ეს დავაკოპირებ. მაგალითად იყოს 10 ერთეული.
მოდით კიდევ ერთი ობიექტი შევქმნათ, მაგალითად ქვაბი. დავაკოპირებ ისევ ჩვენ თეფს და შევცვალოთ აქაც მისი ნახაზი. გადავიყვანოთ corner-ზე. ესენი დავშალოთ. ამას გავუსწორებ აი ამ ადგილს, ჩამოვწიოთ აი აქ. მაიქ შეცვლა მოგვიწევს. ამასაც ესე გავუსწორებ აი ამ წერტილს. ეს წერტილები არ გჭირდება, რაც არ გჭირდება წავშალოთ. აი ამ წერტილს გავუსწორებ. აი როდესაც უკვე გვაქვს სწორი ხაზები, მე უკვე ადვილია მისი დამრგვალება. აი ესე ავწიოთ ზემოთ. შევადაროთ სხვა ობიექტებს, რომ იყოს ზომებში. ეხლა შეგვიძლია აი ეს ადგილები დავამრგვალოთ. აი ესე. აიქაც აი მორ წერტილს გავყოფ ორ ნაწილად და მივცემთ სიმრგვალეს ფილეთის მეშვეობით. მოდით ეხლა შევხედოთ რა გამოგვივიდა. აი მივიღეთ ქვაბის ესეთი ფორმა. ასევე შევქმნათ თავსახური, დავაკოპიროთ ზევით. აი ეს ნაწილი ამოვატრიალოთ, გადავალ შებრუნებაზე და Y მიმართულებაზე. შევაბრუნებ 180 გრადუსით. აი ეს ოდნავ გავასწორებ ახლა. აი ეს დავსვალ. აი ეს ნაწილი ავიტანოთ ზემოთ, მოდით აი მას საერთოდ წავშლი. გადავიყვანოთ corner-ზე. აი ესე დავაფიქსირებ. აქაც გავუკეთოთ სახელური ჩვენს ქვაბს. აი ორი წერტილი ჩავამატოთ, ამებს ავწერთ ზევით. აი მივიღეთ აი ესეთი ფორმა. ახლა შეგვიძლია ოდნავ დავამრგვალოთ. ფილეთს მეშვეობთ აი ამ ადგილს. აი ესე გავყოფ. მაგაც აი ესე დავამრგვალოთ. აი ესენი შეგვიძლია მოვამრგვალოთ, რომ იყოს უფრო ბევრად ეფექტური. მოდით შევხედოთ რა გამოვიდა. ესე მივიღეთ ქვაბის თავსახური. როგორც უყურებთ, როდესაც ვაკოპირებთ შექმნილ ხაზოვან სტრუქტურას, შემდეგ უკვე ადვილია ფორმების გამოყვანა. ეს იყო ჩვენი დღევანდელი გაკვეთილის მთავარი თემა, რაც ხაზოვან სტრუქტურაში ერთ-ერთი მთავარი როლი უჭირავს ლეის მოდიფიკატორს. მადლობა ყურადღებისთვის, შემდეგ შეხვედრამდე.